მოგესალმებით, პროდუქტებს, რომლებიც დღეს უნდა გაჩვენოთ, მამაკაცები იყენებენ. შესაბამისად, ეს ვიდეო მათთვის უფრო საჭიროა. თუმცა, ეს იმ ქალბატონებსაც გამოგადგებათ, რომლებიც მეორე ნახევრისთვის საჩუქარს არჩევთ. ჩვენი განხილვის საგანი ფილიპსის OneBlade სერიის საპარსები იქნება. ინოვაციური პროდუქტი, რომელიც აერთიანებს საპარს და ტრიმერს. ეს ჰიბრიდული მექანიზმია, რომელიც ვიზუალურად გავს ტრადიციულ საპარს, მაგრამ მუშაობს ელექტრო წვერსაპარსის მსგავსად. მამაკაცის წვერის მოვლა დელიკატური საკითხია. აუცილებელია საპარსის სწორად გამოყენება და სამართლებლის პირების ზუსტი არჩევა. აქედან გამომდინარე, ზოგჯერ რთულია ინფორმებისა და ზომების მიღწევა, რომლებიც მოგვიხდება, არ შეგვაწუხებს და კომფორტული იქნება სატარებლად. OneBlade სერიით ფილიპსი გთავაზობთ ახალ ტექნოლოგიას, სამართლებლის თხელი პირი და სრიალა ზედაპირი, რომელიც იდეალურად ერგება სახის ფორმებს და გაძლევს საშუალებას მარტივად გამოიყვანოს კონტურები. OneBlade-ის საპარსები გამოგადგევათ მასაც, ვინც წვერს, ასე ვთქვათ, ნოლზე იპარსავთ, ან ვინც განსაკუთრებულ სტილს ანიჭებთ უპირატესობას. ფილიპსის ელექტრო საპარსები ამ ახალი მოდელებითა და ტექნოლოგიით მამაკაცებს საშუალებას აძლევს წვერის პარსვისა და მოვლის პროცესი უფრო კომფორტული და მარტივი გახადოს. OneBlade-თან ერთად გაჭიულ და გაღიზიანებულ კარს წვერის ალგალაგ დატოვება შეგიძლიათ სამუდამოდ დაემშვიდობოთ. სანამ ვიდეოს ბოლოს გაჩვენებთ თუ როგორია პრაქტიკაში ეს საპარსები, მოდით უფრო დეტალურად ნახოთ მისი მახასიათებლები. პირველი და ყველაზე სრული კომპლექტაციის მქონე მოდელი არის OneBlade Pro Face and Body, რომელიც განკუთვნილია როგორც წვერის გასაპარსად და შესაძლებლად ასევე ტანიდან არასასურველი თვის მოსაშორებლად. მოწყობილობა მუშაობს ელემენტზე, რომელიც 1 საათიანი დამუხტვის საკმარისია იმისთვის, რომ 120 წუთი შეუჩერებლად იმუშაოს. საპარსის კორპუსზე პატარა ეკრანი ზუსტად გვიჩვენებს, რამდენზეა ელემენტი და რამდენი წუთია დარჩენილი მის შემდეგ დამუხტვამდე. არ შეგეშინდეთ მისი შხაპიზოს გამოყენების. მოცემული მოდელი წყალგაუმტარია და იდეალურად მუშაობს როგორც მშრალი, ისე სველი პარსვის დროს. გამოყენების შემდეგ საპარსი თავისუფლად შეგიძლიათ გაასუფთავოთ წყლის ქვეშ და გაშობის შემდეგ მოათავსოთ სპეციალურ ჩასადებში, რომელიც კომპლექტში მოყვება. ამ მოდელს რამდენიმე თავი მოყვება, საპარსის კორპუსზე დაყენებული ჩამკეტის დახმარებით მარტივად შეგიძლიათ დააყენოთ და მოხსნათ თქვენთვის სასურველი საპარსის პირი. მოდით განვიხილოთ თითოეული მათგანი მათი ფუნქციისა და გამოყენების წესის მიხედვით. პირველი თავი, რომელიც კომპლექტშია, გამოსადეგია მათთვის, ვისაც სურს წვერის ოდნავ შეთხელება, მოწესრიგება და ფორმის მიცემა. მოცემული პირის გამოყენებამდე თქვენ შეგიძლიათ აირჩიოთ, ასე ვთქვათ, სასურველი პარსვის სიგრძე 0.4-დან 10 მმ-მდე. მეორე თავი, რომელიც საპარს მოყვება, განკუთვნილია დელიკატური პარსვისთვის. იდეალურია ტანიდან და ფაქისი ზონებიდან ზედმეტი თმის მარტივად და უპრობლემოდ მოსაშორებლად. მესამე თავი სპეციალურად მხოლოდ ტანისთვისაა. პლასმასისგან დამზადებული თავი მაგრდება ძირითად სამაგრებელზე და ავტომატურად ტყენდება 3 მმ-იან პარსვის რეჟიმზე. იდეალურია მკერდისა და იღლებისთვის, მარტივად სუფთავდება გამოყენების შემდეგ. თავად ძირითადი პირი კი საკმაოდ თხელი მიკროსამართლებლებისგან შედგება, რაც ნულამდე დაიყვანს OneBlade საპარსით კანის გაჭრისა და გაღიზიანების შანსებს. პირის თავი მოძრაობს, რაც საშუალებას გვაძლევს წვერის პარსვისას უფრო მარტივად მივუდგეთ კუთხეებს, მივცეთ წვერის ფორმა და მოწყობილობა კომფორტულად დავიკავოთ ხელში. მეორე მოდელი არის OneBlade Pro Face. როგორც სახელწოდებიდან მიხვდებით, ეს მოდელი მხოლოდ სახისთვის არის განკუთვნილი. მისი ელემენტის დასამუხტად მხოლოდ 1 საათი დაგჭირდებათ, რის შედეგადაც საპარსი 90 წუთი შეუჩერებლივ იმუშავებს. წინა მოდელის მსგავსად, აქაც კომპლექტაციაში გვაქვს მარეგულირებლიანი პირები, რომლებიც სიგრძე 0.5-დან 0.9 მმ-მდეა. როგორც ყველა OneBlade მოდელს, ასევე ამ მოდელის მთავარი სამართლებელი თხელი და სრიალა ზედაპირითაა. ისიც შეგვიძლია გამოვიყენოთ სველი და მშრალი პარსვის დროს და მარტივად გავასუფთავოთ. მესამე მოდელი, რომელიც ამ სერიაში გვხვდება, არის OneBlade Face. დიზაინით ის წინა მოდელის იდენტურია, თუმცა გარკვეული განსხვავებები რა თქმა უნდა არის. თუ კი პირველი მოდელი თავისი მარეგულირების დახმარებით საშუალებას გვაძლევს ერთი პირით ვისარგებლოთ სხვადასხვა პარსვის სიგრძის ასარჩევად, ამ მოდელის შემთხვევაში ზომის შესაძლებლად საჭიროა 3 სხვადასხვა სამაგრი. კომპლექტში შედის 1, 3 და 5 მმ-იანი პირები. სამართლებლის თავი პირველი მოდელის იდენტურია, ზედა მხარე განკუთვნილია პარსვისთვის, ქვედა კი ფორმების მისაცემად. ამ მოდელის შემთხვევაში კორპუსზე დისპლეი არ გვაქვს, შესაბამისად არჩანს ელემენტის მდგომარეობა. სრულად დამუხტოთ 8 საათი ჭირდება, ხოლო შეუჩერებლად მუშაობს 45 წუთის განმავლობაში. როგორც წინა მოდელი, ზომიდან დიზაინი და გამომდინარე კომფორტული და მარტივად გამოსაყენებელია. სამართლებელი აადგილებს წვერის ფორმის მისცემას, კანი არ ღიზიანდება, არასასურველი თმა კი სახიდან მშორდება. ახლა კი დროა OneBlade-ის საპარსის შესაძლებლობები გამოცადოთ და თქვენთან ერთად გავიგოთ, რამდენად ეფექტურია ის. ამისთვის გამოვიყენებთ პირველ მოდელს OneBlade Pro Face and Body-ს. მისი მრავალფეროვანი კომპლექტაციიდან გამომდინარე საინტერესოა, რამდენად კარგად შეუძლია რეჟიმების დარეგულირება, როგორ პარსავს თავის გარეშე, რამდენად ეფექტურია სველი და მშრალი პარსვის დროს.
როგორც უკვე ხედავთ, OneBlade Pro Face and Body იდეალურად შეძლოს წვერის მოშორება. მარტივად მიუდგა კუთხეებს და შეძლო ფორმების გამოყვანა. გამოსაყენებლად მართლაც რომ ძალიან კომფორტული აღმოჩნდა, სამართებელმა კი ყველა მოლოდინს გადააჭარბა. ის იდეალურია ყველა ტიპის კანისა და წვერისთვის. თუ კი ფიქრობთ ელექტროსაპარსის გამოცვლას, ახლის შეძენას ან მამაკაცისთვის საჩუქრის გაკეთებას, Philips-ის OneBlade სერია საუკეთესო და ჭკვიანური არჩევანია, რომლითაც ნამდვილად გაახარებ საკუთარ თავს ან საყვარელ ადამიანს. ფასების ნახვა შეგიძლიათ ვიდეოს აღწერაში მოცემულ ფულზე. მე კი დროებით დაგემშვიდობებით. ნახვამდის.